Sriba. Tavari am gatsmarda ushvashe tsdoma. Da datkmul dros mogvitanos. Shepirebuli diademis originali. Asets ikneba darzmunebuli var. Ეს ხომ მის ინტერესებშიც შედის. შეცდომის დაშვების უფლება არ აქვს. ყველაფერი ისე იქნება, როგორც იტყვი. ეს კაცი ნივთს უნებლად ჩაგვაბარებს. Მაგრამ აქ მე სხვა რამე მაწუხებს. ორიგინალის გასხვისება იოლი არ იქნება. ეს საქმე მე ვიცი როგორ უნდა მოვაგვარო. ჩემთან კარგი ხანია თანამშრომლობს. მუზეუმის გამოცდილი მუშაკი სანდრო.
ის თავისი საქმის კარგი მწოდნია. ეს ორიგინალის სურათები და არა მარტო. Sulmi sitqalobi chavigde khelshi. Man itsis rom eseni aslebia, magram es rogor shevzeli kholod me vitsi da eshmekva. Is gatirobashi tskhovobs da upuloba zalyan atsukhobs. Sakhomtsiposagan adzapasebuli da gulgatekhilia. Gatirveba ასარ გააკეთებინებს კაც. აი ეგ არის. სწორედ სანდრო გადაგვატანინებს საზღვარზე ამ ნივთს. კი მაგრამ დარწმუნებული ხარ რომ ორიგინალის კატანაზე დაგვთანხდება? ფაქტის წინაშე რომ დადგება, ზა უბრალოდ არ ექნება. ფული ძალიან ჭირდება ძმაო. რომ არ დაგვთანხდეს? ან დაგვთანხმდება, ან ძალით მოუწევს ამის გაკეთება. თუ არა და მოკვდება. მას ხვალ დაურეგავთ და შეხვედრაზე დავიბარებთ. ისე ძალიან კარგი იქნება. მის მეგობარ გოგოსაც თუ წამოიყვანს შეხვედრაზე. გოგო რაში დაგჭირდება? ან ჩვენთვის რა ხეირი? როგორ რაში? გოგოს თუ იახლებს ამით, უკეთესად შეინიღება ჩვენი საქმე. და მერე მასთან ერთად უჩობასაც ვერ გაბედავს. თუ რამე იარაღს დავადებ შუბლზე მის სიყვარულს. და ის ნებისმიერ ამეს ჩაიდენს მაგის გამო. გაიგე? გავიგე. კარგია. გაუმარჯოს. როგორ ახალ? გაუმარჯოს. რა უქნათ, წავიდეთ? ერთი წუთით. გამარჯობა სანდრო. როგორ ახარ? სალამი ბატონო ჯემალ. გმადლობთ. თავად როგორ გიკითხოთ? მე კარგად. ერთი სერიოზული საქმეა მოსაგვარებელი. ხვალისთვის უნდა მოხვიდე ჩემთან. ხო მართლა ტყეში მოგიწევს. სიარული
და კარგად მომემზადე. ცოტას დაისვენებ. სუფთა ჰაერი არ ჩვენ გაწყენს და არც მე. დიდი მადლობა ბატონო ჯემალ. მე რომ დაკავებული ვარ. სანდრო. მე შენთვის კარგი მინდა. კარგადაც მიიღებ. Да, бичебиц упро ахлос гагицнобен. Майнц, раз шейхеба чеми ик мосла. Амас телефонში ვერ გეტყვი, მაგრამ ძალიან სერიოზული საქმეა. ისე, საკითხი შესაძლებლობას ეხება. ეს ნამდვილად დაგაინტერესებს. Каргит. Мовал. Карги, дроებით სანდრო. რა ხდება, სანდრო? ბატონი ჯემალი იყო. ძველი საქმეა. ხვალ უნდა შეხვდე. მაშასე. დრო დადგა გაიგოთ, თუ რატომ შევიკრიბეთ აქ? Диадема უნდა გაიყიდოს. ის თურქეთის საზღვართან უნდა მივიტანოთ და გადავცეთ ერთ პიროვნებას სახელად ჩელიქს. ის ჩანთით ფულს გადმოგცემს. ყველანი კუთვნილ წილს მივიღებთ და ჩვენი გზით წავალთ. ბატონო ჯემალ. მაინც და მაინც თურქეთში უნდა გაიყიდოს ეს დიადემა. ჩვენ ეს რაში გვაინტერესებს, ჩემო სანდრო? თავარია დიდ ფულს მივიღებთ და ყველანი ჩვენ საქმეს მივხედავთ. კი, მაგრამ დიადემას ვინ მოგვიტანს? და სად? ეს ამ საქმის საიდუმლო ნაწილია. მაგრამ თქვენთან რა მაქვს დასამალი? ის რანდოკაცია. დათქმულ ადგილზე შეთანხმების სამებრ გადმოგვცემს დიადემას. შემდეგ შეუმჩნეველი რომ დავრჩეთ. ვიკა! ჩვენი საუნჯე შემომიტანე. აბა ყურადღებით. აი აქედან უღრანი წის ზონით გავემართებით საზღვრისაკენ. გასაგებია? დიადემის მომტანს ვინმე თუ ეხლება. არა, ის მარტო იქნება და უბრალო მანქანით. ეჭვი რომ არავინ აიღოს. მოიცა, მოიცა. შენეგ რაში გაინტერესებს, სანდრო? ფიქრობ, 17 ხალხი არ არის საჭირო. მეტი არაფერი. სანდრო! უსაფრთხოება არ არის შენი საქმე. ასე რომ თავგამოდებას თავი დაანებე. ეხლა ყველამ კარგად მომისმინეთ. ხვალ. დღის დასაწყისში დილის 11 საათისათვის შევიკრიბებით. არავინ დააგვიანოს. დიადემა დანიშნულების ადგილზე დროზე ადრემოვა.
ავიღებ დიადემას და მერე კი ვიცით საით. კი ბატონო, მასე იყოს. მე არაფერი მაქვს საწინააღმდეგო. სანდრო, შავი სიტყვის კაცი. ეს ყველა ვიცით. ცოტაც მეგობრებო და მალე ეხი ფეხ გადადებულები ვიცხოვრებთ ლამაზ უცხოეთში. ბარსელონაში ტრიბა ლამბრა კატალონიაზე მუჩას ფაინას დიოს ე. Раз чуби, Сандро. Salami, ძმაო. Მე შავის კაცი ვარ. თვითონ შავი და მისი ხალხი სად არიან? შავმა მე გამომიშვა შენთან. ასე თქვა სანდო კაციაო. უნდა რომ მე მიუტანო ის ნივთი. ჩვენ რომ ასე არ მოგვილაპარაკებია? რატომ არ გჯერათ? Aba ჩვენ საიდან გვეცოდინებოდა თქვენი აქ ყოფნა ამ დროს? ჩვენ სხვანაირად ვიყავით მოლაპარაკებული და თუ რაიმე შეიცვლებოდა, ეს მე უსათუოდ უნდა მცოდნოდა. არ გჯერა. გეგმები შეიცვალა. დარეკე და ჰკითხე. ახლავე დავრეკავ და ყველაფერს გავარკვე. Მოწებნე! Ბიჭებო, გონი რაღაც ხდება. ეჰ, ბიჭო. რა ხდება, რა? დიადემა. რა დიადემა, რა დიადემა? დაეწიეთ, ბიჭებო. დიადემა გაიტაცეს. მაგის. ედავ. Сандро Криса აღმოჩნდა. ამას არ შევარჩენ. აბასრაფად ბიჭებო, წინ!
რა იყო შვილო? მოდი ა, გახედე, იქ ვიღაცას მისდევენ. მომეცი. Ugeshinia, Shvilo, zamo, sakhlshi tsavitet. Zamo. Akta melode. Fekhi arsat gadga. Mama, male dabrundi ra. Male dabrundebi, shvilo. Chikara nia. Chikara. Dagvetsevia da davqubebit. Meti agar shemetsleya. Chikara. Droze. Droze. Sois matkma matsat. Unda u chikara. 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 ჩაბუ აკეთ გზა აღარ არის. მოიცადეთ. Sandro! Shen kargat itsi! Rom tu dagiqeri ar dagindom! Amitom chemi nifti dami brunetorem! Argatsotsleb shen Krista! Sandro! Ух, Сандро. Майц, раз упирев ам диатемас. Кимагра.
ჩვენის არ უნდა გავყიდოთ. მისი გაყიდვა არ შეიძლება. ის პატრონს უნდა დაუბრუნდეს. ვინ პატრონს? საქართველოს. გაგიჟდი? ის რაც ჩვენი ქვეყნისთვის ფასდაუდებელია, არ უნდა დაიკარგოს. არ გეთანხმები, სანდრო. ვერ გამიგია, რატომ უნდა ჩავაბაროთ. ეს ჩვენს მომავალს უნდა დარჩეს. Ника! Ника, им не в тюрьме на слот. Распок себе ним дес, роб гирдес, бистуй стал ганзиру. Чузма! Мартали храмаграм! Чубат! Шауй маргайкос, замут! Ника! Хумар да утходит, а бараси твой. Рада утходит, бичо! Шенши хумар гаус! Шауй яргуат соцкрепс! Гинда Сандрос гаус сахаби орда гинда шауис! Дерти пехаби ек чем твис! Сухма, рашваши Александро да шави. Ника. Эт рагацас гагимхер. Огонар да мцино. Миди витхал. Эшмаки. Эшмаки удахе. Ра эшмаки, бичо. Шен хомар гамоштерти. Ника, гебударები. Арахсена биси стакали ра. Ама су гафрина. Самоти бичо. Цин цавида срабат. Задишери. Не да чеми იყოს ეგ დიადება? Ратви. Рац гайიგე. მე არავის არაფერს დაუთმო. მერე და ვინ გათმობინებს? ვის რაში ჭირდება? ჩვენი გათმობა. რაჩვები, რა გაჩხუბებ? Самоდი გზა გავაგზელო. რა ხდება? რა ვიცი ძმაო. ამდეს ვეძებს ცდილობ და შედეგი არ ჩანს. შავი ძმაო. გესმის რომ აუცილებელია ნიას და სანდროს პოვნა. დიადემის დაბრუნება, მაგრამ თავზები თუ ძალა არა. რა? რა თქვენ შეიშრებო?
სიტრი სოფლი გასხამთ! ავი ციც მომართლა, რავი ფიქრო. გამოდის სფინქსის ამოცანა, კი გვაქვს ამოსახსნელი და. მართალია. შმაკი არ მოგვასვეთებს. რა ეშმაკი? რა ეშმაკი შეჩერჩატო? არა მგონია ციწოწონ მაგიშველოთ! სწრაფად წინ! სწრაფად მოძებნენ! ჩემი ნებართვის გარეშე ფეხი არავინ ასად გაადგას. ხვალ დილიდან ვიწყებს დევნას. ცეცხლია ჩაგიქრეთ, ყურადღებით იყავით. სანდრო, მაინტერესებს ავნივთის მნიშვნელობა და სიძველე. ადრიანტიკური ხანისა. 60-იანი წლების ბოლოსა აღმოჩენილი. ვანში. ძალიან მაგარია. გამოდის, რომ მაგაში თითფულს გადაიხდიან. ეგ დაივიწყე. და ის დაიმახსო. რომ ადრეულ საუკუნეებში ვანი იყო საიუველირო ხელოვნების ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი. მაგარია, ვედი გქონია, რომ ასეთი უძველესი ხანის ნივთი ჩაგვივარდა ხელში. ნეტავ საერთოდ არ ჩავარდნოდა ხელში მავას. და მერე ჩვენ ასე ჯობდა. კარგი რა, სანდრო, ასეთი შანსი ერთხელ ეძლევა ადამიანს. ის როცა იპოვეს, თავს უმკობდა მიცვალებულს, რომელიც სავარაუდოდ დედოფალი უნდა ყოფილიყო. მერე გარემოება უნდა გამოიყენოს კაცმა. Thank you.
ვიჯები გააღვიძე. ნიშა. ნიშა. ვაჰ. ა? კოჩა სადაა? ჰე. არ ვიცი, შავი. აქვე იქნება, სადმე სატავიდოდა. ნიშა აქვე სად იქნება? შეხედი არ სადარაშჩანს. ვაჩი. ნებართვის გარეშე აქედან გასვახავ ყველას აგიგრძალეთ. ახლა მაინტერესებს, ვინ იცის სად არის გოჩა? არ ვიცი. ზუსტად 10 წუთს გაძლევთ, რომ მოძებნოთ ის. გოჩა! სანამ დიადემას ხელში არ ჩავიგდებთ, მანამდე აქედან გასვლაზე არავინ გაბედოს ფიქრი. ასეც იქნება, შავი. ამაში ეჭვიც არ შეგეპაროს. მაგრამ ესო ხერი გზა რომ არ ილევა, გეგონება ერთ ადგილს თუ ვტკეპნით. მიშა, შენ რა გინდა რომ თქვა? რომ მოჯადოებულ წრეში ვტრიალებთ? სწორედაც რომ მოჯადოებულია ეს ადგილი. მოიცა. ზღაპრებს ყვები. მოჯადოებული კი არა. თავი არ უნდა დავზოგოთ თორემ. ჩვენი მომავალი დადგება ეჭქვეში. მხოლოდ ოცნება გაშეგრჩება სამარცხვინო ლაქად. უჭუჭ, მართალი ხარ შენ? სხვა შემთხვევაში მთელი ცხოვრება როგორც აქამდე ოცნებებში გვექნება გასატარებელი. თუ ეს დიადემა სიცოცხლის ფასად დაგვიჯდა, მაშინ რა აზრი აქვს მის წესში ჩაგდებას? ხმა ჩაიკვინდებ, ხდალო! ტრაკი გაანძრიე და შედეგიც იქნება! ახლა კი ყველამ საქმეს მივხედოთ. კაცურკა სალამი. გაგიმარჯოს. გაგიმარჯოთ. რა მაინტერესებს ჩემო კარგო? აქ სადმე? გოგო ბიჭისათვის ხომ არ მოგიკროს თვალი? იქეთ გარბოდნენ გამწარებული ძლივს მოკარი თვალი. ესე იგი, შეგიძლია ალბათ რომ მოგვაძებრინო, არა? აბა საიდან, მიაქაურობა კარგად არ ვიცი. აბა გამოდის მხოლოდ მოწმე ხარ? როგორც მიბრძანებ ბატონო. ერო მოწმეები აღარ მჭირდება ჩემო კარგო. გასმერჩი ბატონო, მე არაფერი დამიშავებია, გამიშვი ჩემს გზას. როგორ გიკადრება ჩემო კარგო? მიბრძანდით. წადი. ეთყობა შორს არიან. რა მოხდა? რა სახეები გაგეყინათ? ცხოვრება აბსურდია. წავედით. წამოდი.
აქტა მელოდე. რაც არ უნდა მოხდეს, აქედან ფეხი არ მოიცვალა. კარგი. დავრჩები. მე მალე მოვალ. ოღონდ მალე დაბრუნდი. მეშინია. Bichabo Sandro! ხდება. ხუჯუჯუ. ლარცუ. ქვემო ჩადით. Шауи! Ак аравин ар арис! Карги амоди земот! Карги цаведит! Срапа! Thank you.
ეხლა ნახე რაც მოგივა. ეხლა ნახე. ბიჭებო! შავი! შავი! ნახე! სანდროს კახპა დავიჭირე. სანდროს კახპა. შეიძლება რომ დაგეჯერებინა. ერთი ამას კითხე. სად არის სანდრო? და სად წაიღო დიადემა? სად არის სანდრო? სად წაიღო დიადემა? რაგინდა ჩემკა, მე არ მაქვს დიადემა. უშენი ხომ ხედავ? შენი გახმა ჩემს ხელთა. იცი ეს რას ნიშნავს? რომ შენი ფეხი დაბრუნდები და ჩამაბარებ იმას, რაც მე მეკუთვნის. ის დაბრუნდება შავი. მეც ასე მგონი. სხვა გზა მას არ აქვს. დამანებეთ. ხედავთ? ავს როგორ ისაცხლებ. ისაცხლებს. ისაცხლებს, თორემ ერთ ბაშად არ შევიცოდოთ ახლა. თავის მეყურებს რომ დავაკავებინებ ხელში და მე შევაჭმევ. მაშინ გაიგებს რა უნდა ილაპარაკოს და როგორ? რატომ გადამიდეკი ცი? მაგ გამყიდველის გამო? ახლა იმასაც დავიჭერ. Das ist der Kaklau! Ach, lass mich sagen, Atli. Mir geht er nach und raus. Sandro! Schick am Gidwello! Drohag uns Moego! და ის დააბრუნო, რაც შენ არ გეკუთვნის. აი ამით კი ყველაფერი მორჩება.
კარგი საკმარისია. ხომ ხედავთ? Сандро арашчас ეგ ახვარი. Моди аба დავტოვოთ საკუთარ თავთან. ნახოთ როგორ აფასებს საკუთარ სიცოცხლეს. ლარცუ. ყურადღება მიაქციე. Იცოდე საკუთარი თავით აგე პასუხს. Goni, ჩვენა კოფას აზრი ეკარგება წრიბა. Შავი რა ხდება? ლავსუ არ პასუხობს. Срапат! Срапат моцебнет! Шави! Ларцу! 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 Амас არ შეგაჩენთ. მეტად გამომიწვიეთ არა? სანდრო! Страпа, заведи!
რა მოხდა მიშა? შავი. დღეში. იმად გარდა კიდევ ვიღაც არის. დარწმუნებული ხარ? დარწმუნებული ვარ, შავი, დარწმუნებული ვარ. მიკვირს ზოგიერთი უტვინო. რატომ ყოფს სხვის საქმეში ცხვირს? ყურადღებით ვიღოთ. გონი ხვდები ეგ ვინ შეიძლება იყოს. გუშინ, წყის დასაწყისში, კაც მოუკარი თვალი ბავშვთან ერთად. მიშა, მალიშა, თქვენ ორ ნიწახვალ და იმ ბავშვს მომიყვანთ. გასაგებია? გასაგებია, შავო. ოდა, სწრაფად საქმეს მიხედეთ. გოგონა! გოგონა! უფროსები არავინ არ არის სახლში. დახმარება გვჭირდება. არა. მამიკო გასულია, მაგრამ აქვია, მალე დაბრუნდება. წყალს ხომ ვერ დაგვალევინებ? კი, მობძანდით. დემეთი ხმა არ გამაგონოთ, ორენ. კარგი პატარა, ჩვენ თუ დაგვიჯერებ, არაფერს დაგიშავებთ. мама გაიგებს და მალე მოგაკითხავს, ახლა ჩვენთან ერთად უნდა წამოხვიდე. რა სეფერები ამ გველის ციცის? ფეხი გამოადგი დროზე. დროზე. აკეთ. გზა აღარ არის. ასეც ვიცი. კონი, გამოსავალი აღარ აქვს. გამოსავალი ყოველთვის არის. Ну гешинят. Адგიმდებარეობა კარგად ვიცი. წავიდეთ, მე დაგეხმარებით. სხვა გზა. მაინც არ აქვს. წამოვალთ. მოიცა, მოიცა. მოდი აქ გავჩერდეთ. ბავშვი ცოდოა. შევისვენოთ. არ მოიცვალ. ხომ გაიგე?
ბავშვი მიხედე. მე მალე მოვარ. Ben Mişa. Şavi. Bavşu çöntan arız. Şekidliye imok medu. Kasa gibi ya. Kargim. Дарчит. Мы цотахнит дактовит. Карги. ერთი თხოვნა მექნება. ფეხი არ სადგა ადგათ, მე მალე დავრუნდები. სანდრო. შენ რა სიტყვი, ეს კაცი სანდოა? რა სამბობნია? ეს კაცი რომ სანდო არ იყოს. ახლა გაციებული თუ არა. გაკოჭილები ვეგდებოდით შავის ფეხებთან. ეგეც მართალია. Rodemde unda guarbeninos, imzagli shvilma. Is misi mashvili male gaigebs, rom arghida chareva am sakmeshi. Ertis suli maqs. Sandros qorontos rodis davikaveb khelshi. Khvalmati siskhli, chemi kheli daigureba. Помшитоба. Ис гза, садац თქვენ უნდა გაგევლოთ. ჩაკეტილი აქვთ. ესე იგი, გამოდის რომ ჩვენ მეტი გზა აღარ გქონია. არის ერთი გზა. კიდევ კარგი. ბავშვს რა უყოთ? ისიც მოკვდება. თუ მამამისი ჩემს მოთხოვნას არ შეასრულებს. ახლა დაისვენეთ. ხვალ სავალი არც თუ ისე იოლია. ერთმანეთს რომ ავცდეთ, მაშინ თქვენ უნდა იმოქმედოთ. კარგი. დაისვენეთ.
Миша, ბავშვი სად არის? Ухмарт რა გველი ციცილი ყოფილა. Ухშენი, აქ არ არის. Миша. ამ მიმართულებით სათით. მე შემოსავლელ გზას დავათვალიერებ და მალე შემოგიერთდებით. კარგი. მალიშ დავიღუპეთ. ნიბრალია ყველაფერი. Утхра. Эй, Жан! Эшмати харту алгелоси! Свисак меши цгри чакопас исарайжо даро! Шани шули сус миге хеда да танка цвайди. Има турма мигван. Шани шули там танки горе фехем там. Арцет саргацоцхлебт. Уш. Ეკით და ის ბავშვი მომიყვანე სტრაფად სტრაფად დაუღეთ ამახვე სტრაფად
რად არის ჩემი შვილი? არ ვიცი, გამეკცა. გაგეკცა. გონა მიგვატოვეთ. მათ, ჩემი შვილი ხართ. ზოხვარ. ჩვენ თქვენ თანვალში ვართ. გამომხედეთ. Ambilix gaxevit da sopelshi chagiqvat. Nia tsaiqvane da tsadit. Ki magram tsadit. Ukan unda daubrundet. Ukan? Ara Sandro, me ukan dabrunebas ar vapire. სოფელში დამელოდე. ნახავ. Sad არის ჩემი შვილი? არ ვიცი მე ბავშვი. Sad არის ჩემი შვილი? მე არაფერ შუაში ვარ. შენ არაფერ შუაში ხარ? მე უნდა ჩავაცაღლო გესმის? კარგი, დაწყნარდი ძმაო. წავიდეთ, მოძებნოთ და შური ვიძიოთ. ხუჭუჭა აღარ ამყავს.
ჩემი უსაყვარლესი ძმა, მე მოგკალი ძმაო, მე წამოგიყვანი აქ, სანდრო! Матква. Диадема. Сандро! Шумати қави торем хоривит камокче. Садари Сандро митхари. Ох, шени! Адеки! Адеки! Самоди! Роди! Ох, шени! რა გინდა პატარა? მამიკოსვე, გამიტაცეს და გამოვიქეც. ვინ არის შენი მამიკო? დღის მცველი. როგეშენია პატარა? მე მიგიყვან მამიკოსთან. მართლა? ხო, პატარა. შავი, ნია დავიჭირე! ნია დავიჭირე, შავი! Ოჯახ. აი აქ არის. ოჯახ ძმა. შერაგეგონა. შორს წახვიდოდი? ეს კი ბოლო გასეინება შენთვის და იმასო რეგეფიცები. შენი. ძმა. დრო უნდა წავიდეს. ჰა. ახლა ამას ლისანდროს მოუძებით. წავედით. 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 Моди! Сандро! Сандро! Моди! Сандро! Сандро! Моди, Сандро! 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 Моди! Моди, Сандро! Моди! Ва. Коча?
ხო? მე ვარ. მენგან ზაღლივით მიგდებული. სანდრა უნდა ჩავად ზაღლო! ძმა მომიკლა! მასთან მოუკლავს. აბა! ვინ მოკლა? აი ამ ხელებით დავახჩვი მაგნა ბიჭვარი. სანდროს არავის დაუთმობ. დიადემა ჩემთვის მინდა. ყველაზე მეტი წილი მე უნდა შემხდეს, მე, გაიგე? ხორო! ნაბიჭვარო მოკლავ ხა! ოხ შენია! დიადემა შენი! მოიცა. ბავშვი გაუშვი. სად არის დიადემა? დიადემა მომეცი თორე ხელს გამოვჭრი! მე მაქვს დიადემა. მე ვიცი სადაც არის. დამალული მაქვს. ბავშვი გაუშვი მე მოვალ. სად არის მეთქი დიადემა? მე მაქვს დიადემა. გაუშვი. მოდი აქ! სად არის? ოხ თქვენი! კოჭა! შავი! რა? სანდრო დავიჭირე! მე მეკუთვნის ყველაზე მეტი წილი, მე! ერთიადემა დამანახე! ამას ეხლა დავახჭობ და ვერ ჩვენ გადამირჩევი, გაიგე! დაახჭობა შენ შეხომ არა გაქვს! დავაღრჩობ! გაუშვი! შენი ბინძური ქელები! სანდრო! ახლა ხუთამდე დავიტვლი! თუ დიადემას არ დამიბრუნებ ამას, სულს გავაფრთხობინებ! ერთი! ორი! სამი! მოიცა! ოთხი! ხოჩახ, სანდრო? ხოჩახ? ამას არ ველოდი. მოდი. მოდი. ჰა! ჰა!
ზუ გაუცემელი შეკითხვა. მე ვიცი პასუხი. და სწორიც. რასაც შენ უნდა დამთანხმებოდი. მაგრამ გვიანია. სიმდიდრე, სანდრო. სიმდიდრე. რომელიც ადამიანს სიცოცხლესაც ანიჭებს და ბედნიერებასაც. მაგრამ შენ, აი შენ. შენმე სულელური დიაზე გამწოლ. ისეც, რომელსაც არავინ დაგიფასებდა. შენნაირები უბრალოდ სიცოცხლის ღირსები არ არიან. სად არის ჩემი დიადემა? ბიძია, ბიძია, არ დაიძინო. ბიძია, გაიხვიძე, არ დაიძინო, გთხო. მამა! შვილო, აქ რა მოხდა? გოგო მესროლა. Мама, გადავარჩინო. გამაგრდი, ბიჭო. Ну гешиния, каргат იქნები. Thank you.
გამარჯობა. გამომძიებელი ჯანხოთელი. საუბარი შეგიძლიათ? Ამას ბიჭო, კაცი გააფუჭებდა. ეს ცხელა გითხარც მე. რანინა. Тоже мне правда, вечети да висия. То слышит харкул. Ora vil mogits ora mis shesatsqalo kias va საწალო კი ასო ა ა ა ბაშკა ჩქა ახლა რუს ქნარას ახლა ფეხლა პორჩიკე ახლა მე აი დედა
Sake digi asues. Ha? Rato tato e. Zdaje mi się, że są zalogiaz. Zdaje mi się, że się lepać. A ci zarabk, no? Kamar dziuba, mo chucu. Kamar dziuba. Ești homara în gine, haos. Ara, vino, vino unde mena. Sogo s-a grepat, vihavița sul. Marto, ești, nu dai hetevi, mircevi am ești entvis. Carolkit, rogurț metuit. Stava la hlame, ce mixit. Cadi. Tips.
სამაგალი თოს დღეს და რასაც მოგცემს უკან წაიღებს ათასჯერ უფრო მე.